Hey, morgen zahlen wir mit Moglet. Was? Mit haben wir schon was so los? Der will über das so weiter. Morgen zahlen wir mit Moglet. Was mit Amok und Fortnite ist da? Was haben wir schon was so los? Geil, ja, gut, das ist. Oh, Idee. Ich höre, wie du so los haben wir schon war. Nein, da hat es nein, so los über die Weizen. Heute. Mode mir, erst drehen. Ich höre, wie du das so los. Zauert ihr, oder? Schiff dich mit Zauert ihr, oder? Nach der Barak, nach der Barak, Gamuk, wie war das halt so dran? Aber ich kann es auch schon mit Marikanen, der. Pro halkim კიდე მაგრამ კემპერვა ფორ ვიდეოს წარვარდა. აი სტრიმსის კიდე შენ მომარა ისე. ოკეი, კარგი და ისე. დი კარგი ხარ. ოკეი. ანუ ტრიკი და კაი დაწება, მაგრამ წინა თამაშზე სამი სნაიპერი ავიღე და მე რა შემთხვევით ჩამოვედი სადაც და დავლეწე ყველაფერი. მაგრამ მიღელს კომპიუტერი კიდე მუშაობს, ასე რომ ვიდეოს გავაგზავნე გადავიდეს. Rau, ისე დიდი ძალიან დიდი რეჯი ვქვი, მაგრამ არ აუშვს. გადარჩა. ჯერჯერობით მიძლებს კომპიუტერი რა, ანუ გაგიძლებო რა. ახან მაცაა. დაულეწე ყველაფერი რა. დაულეწე რა ხო ის მაუსის და პრახონდა. ეგ მეორე. წერვით ნაი ნახტეგეთი ამე, ვინმე ხმა თუ გესმით. რულეწავს რაღაცას ეგ მეორე. ისე რომ მიც რომ დამარტივდი. ესე იგი წაი, კაი ხო ყופה. თანცარი და წავედით პირდაპირ. ეს რაში მიდი. შეიძლება რამე იყოს, აიცი, მაინც ამდი რა. შეიძლება სნაიპერი დაგხვდეს. ეგან სამი სნაიპერი დამხვდა, მაგრამ ეხლა ერთიც აღარ იქნება რა. ყველა თან ისა. აა SMG რო არის. ო, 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 ფახტი. ძალიან ცუდაა ის რა. Ale no, my hodně sám go rošili. Rároš. A zero rau jo. კარგად იყავი. ამიტომ მეყვარს ეს ფამფი რა ერთ ქვეშ, ერთ ყავრა. ე. кайყო. კარგად გამომივიდა. მე გააყარე მე კიდე ხრი შეიძლება. აბა რა. აქ არ უნდა იყოს ძალიან ლამაზი. ძალიან ლამაზი რა. ძალიან კეთილი ხალხისკენ. ხალხი თვითონ. აქ უნდა იყოს საშინელი, ბოროტი და რაო. თვითონ შეგეთები რა. ამ მე მაგას გავაკეთებდი რა თქვენ როგორც გინდათ ეს რა არის თქო მითხარი რომ რამე რამინაერ სნაიპერი იყოს გინდა სემი აუტო იყოს ვიცი რა წაშალეს მაგრამ მაინც იყოს რამე ფამფი არ მინდა ო ფამფი რაც მინდა ამდენი ფამფი ამას აუღე დიდი მადლობა დიდი აი ძალიან კარგი ეხლა მე მჭირდება სნაიპერი ან სკარი ესე PUBG უკეთესია, ანუ ერთხელ ვითამაშე, PUBG Mobile ვითამაშე, აღარ კომპიუტერზე. რაღაცნაირად გადმოვიწერე მეგობარ მამასწავლა. და ძალიან მაგარი. აი, ჯობია რა. Fortnite ჯობია. აღონთ რაში ჯობია. მარტო კი ჯობია, რაღაცაში ჯობია. ყველაფრით არ ჯობია. ახლა გეტყვით რაში ჯობია. ანუ რო უმიზნებ, ხო, ყველაფერს აქვს, შეგიძლია დაუყენო სნაიპერებს აქვს რა ქვია, აი გამადიდებელი. ხო, გამადიდებელი. მოკლედ, მე გამადიდებელს დავუდა. აუ, რა ქვია მართლა ეს. აუ, აღარ მახსოვს. ე, სორი, აღარ მახსოვს რა ქვია იმას, სნაიპერს უყვედი. ცოტა კარგად რო ხედავთ, ხო მახსოვთ? მედი კარგად, კარგად ვიცით. ესე იგი, ეგ არა. ამ თამაში არ არის ეგ. იმაში არის. აი, არის პრობლემა. თქვენ გაიგეთ იგა? მეც გავიგე რაღაც. რაღაც გრაპლერის ხმა იყო. ცოტა საშიში. მომენტ. რაღაც ხდება. კამოცა მატერიალი იქ დაგეთ.
ხო, კიდე მეგობრებო, 4-ს გამოწერე რომ წავალ. ვიცი რა ვალ, ასე რომ წავალ, მოდი გავიტყვი. ვაპირებ გადავიღო ვიდეო, ანუ ვლოგი სკოლაში, ოღონდ საქართველოს სკოლა არ არის ეს, ეგეთი არ არის აქ. ამერიკაში ხონ არის სკოლები, ასე რომ ცანც ნელიც იქნება გადაღება, ასე რომ ასეც თუ მე გადავიღებ. ან კომენტარში დამწერთ ახლა რომელი. ან ვლოგი გადავიღო, ან საბა გეიმერში ხი 400-ზე. მეტრო ახან 400-ს გამოწერე ვიდეო. აი, ეგ რომ დამიწერეთ რომელიგან ლოგი სკოლაში. აუ, ვიცი როგორ გადავიღებ? ან ჩემი დღე რა. აი. დაშჯან. ვიცი მე დიორ სკოლაში. ხო რა მოკლედ ეგრე რა. წაი მე მოიწონებოთ რა. მე სკოლაში ცოტა გადავიღებ, ცოტა თიჩუმად გადავიღებ, ჩავიდებ ჯიბეში და ტელეფონზე ის გადავიღებ. თან ამ iPhone-ს კაი კამერა აქვს და რა. კამერას ყიდოს ვაპირებდი ლოგისთვის, მაგრამ ლოგერი არ ვარ, მაგრამ მაინც ვაპირებდი ლოგებისთვის ერთი რუჯი. აზრი არ უთი რა გადავიღო ლოგების, თორე ყოველ დღე გადავიღებდი ლოგებს. თქვენს გონი ახლა ეს მიხარია მას თამაშო? კი მიხარია, მაგრამ ვიდეოს გადასაღებად არა, იმიტომ რომ შუჯე უნდა წავშალო ვიდეო, თუ მოუკვდები მე რავი რა, 5 წუთენ ვიდეო არ ვარ. ხან ახლა უკვე ნერვები რო აღარ მაქვს 5 წუთენ ვიდეოს აზრზე. აღარ მოხდა ნერვები. ხო და მოკლედ, არ უშა გადავიღო ხოლმე, თორე ამასაც ანუ ლოგსაც გადავიღებ ყოველ დღე. მოკლედ მაგას გადავიღებ. ან აა 400-ზე ვიტყვი საბაგეებს. მოდი როგორც კი ხო მე 500-ზე მე ვილაპარაკოთ, კაი აღარ მინახა. ნუ წავალთ ხა 1000-ებში და მე 100-ებში და მე მილიონებში და ჯერი ისე ამხელა მოკა. ცოტა ვუჭი. აუ ზონა, როგორ დამოუწყო ზონა? თუ ჩემ, ვაი მე ზონა რა სტრაფია, მე ადამიანის ხა და მოკვდები. ზონა გასტრაფი ხარ. აუ ამას და სტრაფაციული არსებობს. აი რა, მე რაღაცნაირად რა. ხო, კიდე. აუ, აქ რაღაც დავინახე. რაღაც დავინახე. თუ ვიღაც თუ რაც არის, აუ ის რა იყო. ხო, კიდე ვაპირებ რომ გადავიღო იმას რა ქვია. ხო, მოკლედ. კლავიატურას ყიდლობ. Razer-ის არის, ფერები აქვს. რა ვიქნებით კლავიატურაზე? ადამიანი ძალიან კარგი ხარ. ხო, მოკლედ და unboxing-ი მექნება მაგის, თვითონ პროგრამაც მოყვება, ფერები რომ დავუყენო რაღაც ამ მაგარი კლავიატურა, ასე რომ მაგის unboxing-ი მექნება, უნდა არ ვიცი როდის იქნება. ალბათ თვის ბოლოს, არ ვიცი. შეიძლება თვის ბოლოს კონდეს. მაგის გადაღება, ასე რომ ენჯეთ. რაღაც ამ მაგარი კლავიატურა და რა, კაი ხანი რაც უნდა. უბრალოდ აღარ ვიყიდე რა. ამას იმხელა თავი რა არის? ან გავიკეთ თუ არ გავიკეთ? თუ არ გავიკეთო, თუ არ გავიკეთ. მოდი არ გავიკეთ. მაინც რა იცი რა ხდება. ოკეი. აი, წავედ ახლა იქ. იქ. ეს რა, დაუცნაური. აუ, ახო, კიდე ერთი რა არის. ის გამოვში როგორ ჩავიდეთ რუკის ქვემოთ. მაგას ვიდეოსაც გადავუდოთ, მაგას გასწავლით. მაგასაც გასწავლით კი. და ამაგარი იქნება. აღონთ ბანით დაგედებათ. ცოდეთ. მე პლეიგრაუნდში გავაკეთებ ამას. მაგრამ თქვენ თუ ბანი დაგედოთ, იცოდეთ რომ დიფოლტ, ანუ დიფოლტ აკაუნთი წადეთ რა, რომ ბანი არ დაგედოთ და მე ჩემ ბრალი რო არის ყოს რა, ასე რომ გეტყვით ეგრევე. მაგრამ ერთსა გადავიღებ გეტყვით რა. ესე кай რაღაცაა. ქვემოთ ჩადიხარ და მე იქიდან ისვრი. მე გამომაგები, როგორც ნუბი და ესეთი მოთამაშე რო არის, ესეთი ნუბი, ნუბაჩკა. მე გამომაგები კი. აუ ნახე სადა გურა ააგე სატყופיა და მე სადვეზე რაცა თუ დამასნა აუ რაც ხედა აუ იქ რაცა აღარავში რატომ არის?
აი რა ხო დაგიდეთ რა ფი ხო დაუდეთ რა ვოთ აი თაფი ვარ დამინო მოკლავდი რა აუ მანახი აა მეტი სნაიპერი თქო სნაიპერი შეცე ოკეი მოკლედ მეგორებო ამ ვიდეოს არ წავშლი ამ ვიდეოს დავდები YouTube-ზე ცირეთო ძალიან ბევრი რამე ზულება კი ასე რომ ეგეც მნიშვნელოვანი იყო ოკეი კაი დიდი მადლობა ჯიგარი ხარ თიერი მეც მოკლედ დღესაც ის იყო მეგორებო ვისაც მოგეწონათ უბრალოდ ლაიქი გლიჯეთ ისეც ბევრი გამოწერები ყავს უკვე დაწნებული ვარ ახალი არ უნდა იქნება ახლა მაგრამ ვინც ახალია უბრალოდ გამოვიწერთ არხი რა მოკლედ დღესაც ის იყო კარგად იყოთ ჩაო ჩაო